ესაა ჩემი სახლი. ცხოვრობ ორ ოთახში. ხუთი შვილით, ერთი მეუღლე მყავს. ისიც ზოგჯერ მუშაობს, ზოგჯერ ვერ მუშაობს. ვითხოვ, რომ გამგეობა იქნება თუ უფროსი ხალხი, რა ვიცი, მე მაგი გამომიყონ კომისია, ამოვიდნენ თავი თვალით დაინახონ, როგორ მდგომარეობაში ვცხოვრობ ხუთი შვილით და დამეხმარონ როგორც საჭირო იქნება. მე ბევრს არ ვითხოვ. ნორმალურ ფარგლებში რომ გამიკეთონ ან სახლით, ან ფინანსურად. ერთი ოთახი მაინც. სოციალური დახმარება მაქვს, მაგრამ არ მყოფნის. დაბალი ქულები უნდა იყოს ისეო, რომ უფრო მოგემატოსო თანხაო და რამე დახმარებები მოგიწიოსო. მრავალშვილიანობაზე შევიტანე განცხადება, არც იმაზე მოვიდნენ არანაირი დახმარება. და ერთ-ერთმა ადამიანმა გამგეობაში ისიც თქვა, რომ თუ არა გაქვს სამუშაო, ამდენ ბავშვს რატო აჩენთ? ეს არის ჩვენი გამგეობა.